ბავშვთა მიმართ სექსუალური ძალადობა გულისხმობს ძალიან ფართო სპექტრს ქმედებებისა, რომელიც განხორციელდა ბავშვის მიმართ. ეს არის გაუპატიურება, გაუპატიურების მცდელობა, გენიტალიების დემონსტრირება, ჩვენება ბავშვებისთვის, ბავშვების ჩართვა პორნოგრაფიულ საქმიანობაში, მათთვის ფოტოების გადაღება, ან მათთვის ჩვენება პორნოგრაფიული მასალის გარყვნილი ქმედება, ანუ შეხება ბავშვის სასქესო ორგანოებზე და ასე შემდეგ. ეს არის ფართო სპექტრი ქმედებებისა, რომელიც ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს ბავშვის როგორც ფიზიკურ, ასევე ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და ვლინდება ბევრი სხვადასხვა ნიშნით. განსაკუთრებით წამყვანია ხოლმე ბავშვის არა ასაკისთვის შეუსაბამო ინტერესი შეკითხვები სექსთან დაკავშირებით. ხშირად შეიმჩნევა საკუთარ, ასე ვთქვათ, სასქეს ორგანოებთან შეხების ქცევები, მასტურბაცია, რასაც უფრო თუ დააკვირდება მშობელი აქვს იმპულსის ვერ გაკონტროლების ხასიათი და ხშირად ბავშვი ვერცაცნობიერებს, რას აკეთებს და შეიძლება საჯაროდაც გააკეთოს ხოლმე. ასევე არის ხოლმე ერთ-ერთი ნიშანი, როდესაც ბავშვი ცდილობს სხვა ბავშვი ძალადობრივად ჩართოს სექსუალური ტიპის თამაშს ვერ დავარქმევდით, მაგრამ რაღაც გარკვეულ ქმედებაში, რასაც თუ თამაშს დააკვირდებით, აქვს თავიდან ბოლომდე ძალადობრივი ხასიათი. ასევე გარდა ამ ტიპის ქცევებისა, თვალსაჩინოა ხოლმე სერიოზული რადიკალური ცვლილებები ბავშვის ემოციურ ცხოვრებაში. ბავშვი შეიძლება გახდეს ან ზედმეტად აჟიტირებული, ან ძალიან ჩაკეტილი. სერიოზულად აისახება ეს ბავშვის სოციალურ ფუნქციონირებაზეც, ეცვლება ურთიერთობები გარშემო მყოფებთან, წამყვანია ხოლმე უფრო აგრესიულობა, განსაკუთრებით მკივნეულად რეაგირებს აი ესეთ ტანსაცმლის გახდაზე, აი და მისთვის სამედიცინო პროცედურები ან ბანაობის პროცედურა შეიძლება იყოს ძალიან მაღალი შფოთვის წყარო. სერიოზული ცვლილებები ხდება ბავშვის აკადემიურ უნარებში, ანუ კოგნიტურ უნარებში. იცვლება მისი აკადემიური პროფილი, შეიძლება კარგად სწავლობდა და ეხლა უჭირს მასალის ათვისება და ასე შემდეგ. ნებისმიერი აი ესეთი რადიკალური ცვლილება, რაც ძალიან უცხოდ მტკივნეულად ხვდება მშობელს თვალში, უნდა გაჩნდეს კითხვის ნიშნის, შეიძლება ტოლობის ნიშანი დავსვათ, დასმის წინაპირობა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიმართოთ შესაბამი სპეციალისტს, დავიწყოთ ბავშვთან საუბარი. ადრეული ასაკიდან, აი როდესაც ბავშვი პირველი სოციალიზაციის ნაბიჯებს დგას, გადის ეზოში დამოუკიდებლად, ან მიდის საბავშვო ბაღში, მშობელმა მას მიაწოდოს ინფორმაცია სახიფათო კომუნიკაციასთან დაკავშირებით. კი არ დააშინოს ბავშვი, უბრალოდ მიაწოდოს ინფორმაცია, რას ნიშნავს გენიტალიებთან შეხება, ვის აქვს და ვის არ აქვს ამის უფლება. აი თუნდაც ის, რომ აი ექიმი როცა გსინჯავს, ეს გასაგებია, მაგრამ უცხო ადამიანს, ან ადამიანს, რომელიც შეიძლება შენი ოჯახის წევრია და მისი ვალდებულება ეს არ არის, რომ არ აქვს ამის უფლება. ამას გარდა აუხსნას, თუ რა ტიპის შეხებაზე აქვს საუბარი. ძალიან ხშირად მუძალადე ბავშვის დაყოლიებისთვის იყენებს სხვადასხვა მეთოდებს, არის მოსყიდვა ან შეთანხმება საიდუმლოზე და ძალიან კარგია, თუ აი ესეთი ტიპის ქცევებზეც ბავშვს ექნება ინფორმაცია და რაც მთავარია, ექნება მესიჯი მშობლისგან, რომ შენ რაც არ უნდა დაგემართოს და როგორ სიტუაციაშიც არ უნდა აღმოჩნდე, შენ არაფერში არ ახარ დამნაშავე და ყოველთვის შეგიძლია მოხვიდე და მითხრა მე. სასურველია, აუცილებელია უფრო სწორად, რომ ბავშვს ქონდეს
განცდა, რომ მშობელი არის მისი უპირობო მიმხები, ეს ბავშვს ეხმარება იმაში, რომ ის იყოს გულწრფელი, ღია, გახსნილი, არ მოიტყუოს, არ დამალოს ინფორმაცია, რომელიც შეიძლება ძალიან კიბნეული სახიფათო იყოს მისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობელმა გაიაზროს საკუთარი როლი, პასუხისმგებლობა აი ამ სექსუალური განათლების საკითხებთან მიმართებაში და ეტაპობრივად ასაკის შესაბამისად ასე ვთქვათ, მიაწოდოს ბავშვს ინფორმაცია და თუ თვითონ ვერ ფლობს ასეთ ინფორმაციას, შეიძლება ამისთვის გამოიყენოს შესაბამისი სპეციალისტი.